დროულად გაფორმებული თოფი. სულ ოქროში. ესეთი თოფი, რა ვიცი, აი ზემოთა პირველი ნიმუში არის ძალიან ინდურილულა უფრო, ან აზიური რაღაც ირანული გველის ტუჩებით. ხო, კალიბრი აქვს მაგასაც. ეს მაგ ნანახი სხვაგან. კი. აი ინდოეთს და ირანს ახასიათებს ესეთი დრაკონი გველები. აი ეს აჩვენე რა რულის წვერიც კი როგორაა გაკეთებული. მოკლედ მეგობრო, ვისაც გაინტერესებთ იარაღის ისტორია, რაც მთავარია, ყველა ლულა დამასკოა. ხო არა? აი რო დააკვირდა, ეგ ახე როგორი ღარებია. ხო, კი. დამასკო არის ფოლადი და გაკეთებული. აი აქ არის მოკლედ ზარბაზნის ჭურვები, იმიტომ რომ ჩვენთან იშვიათად იფინება ზარბაზნები. ნუ აქ ხედავთ არა, აი ერთ ელემენტს გაუსვამ ხაზს, რომ ყველას აქვს ეს გასაღები. აი ნუ რითაც შეაკეთებდნენ თოფს, ან თუ გაიჭედებოდა ის ხვრელი, რომ გაგეხვით ეს გასაღები აი ჩვენ საკიდებზე, ჩოხებზე ქრება ეხლა სამწუხაროდ. ანუ ეს ელემენტი აუცილებელი იარაღი თუ ქონდა, მაგისი მომსა ახლა რაღაც ქანსაჭერივით რაღაცა. აქაც არის უნიკალური ნივთი. ბევრი ნივთი არ გამოფენილა, ბევრი ნივთი არის პირველად გამოფენილი, მაგრამ რატო არის უნიკალური? ესეთი ნივთი მე მაქვს ნანახი წიგნზე. ის რა არის, ხანჯალია თოფა? აი რომელია ყველაზე უნიკალური შემოგვიყვება? არა, კავკასიის ისტორიისთვის. არ ვიცი.